პროექტი სტუდენტური ხმა დაიწყო. კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის სტუდენტები ნანა ტეიც და ნიკა პატარავა კონკურსის მეორე ტურში გადავიდნენ. კონკურსანტები რეპერ აჩიკო ვანიშვილის ჯგუფში მოხვდნენ. ეს იყო პირველი ჩვენთვის. ძალიან საინტერესო იყო. გადავედით მეორე ტურში, რაც ძალიან გვიხარია. პროექტის ფარგლებში სტუდენტური ხმის აღმოსაჩინად 4 მწვრთნელი იბრძვის. საკუთარი გუნდები სხვადასხვა უნივერსიტეტებისგან წარმოდგენილი სტუდენტებით კომპოზიტორმა მაია კაჭკაჭიშვილმა, რეპერმა აჩიკო ვანიშვილმა და ახალი ქართული ხმის მეორე სეზონის გამარჯვებულმა მარიამ ჩაჩხიანმა დააკომპლექტეს. თითოეული მწვრთნელის ჯგუფში 6 სტუდენტი ერთიანდება, რომლებიც მეორე ტურში რინგზე დაუპირისპირდებიან ერთმანეთს. ყველა კარგია, სუ ყველა კარგია. უბრალოდ მე რომელიც მომწონს ალბათ იმას, ანუ ეს ინდივიდუალურია, ხო და ყველანი ძალიან კარგები არიან, მინდა ყველას წარმატება უსრო და მინდა რომ არავინ ჩემზე არ იყოს ნაცხები. ძალიან კარგია, რომ ეგეთი ესეთი ანდერგრაუნდ პროექტები ძალიან კარგი იქნება, რომ ბევრი ჩატარდეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანია მართლა. პროექტის სტუდენტური ხმა პირველი ეტაპი ბრძოლა საუკეთესო გუნდისთვის 21 ნოემბერს გაიმართა. სტუდენტური პროექტი სხვადასხვა უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტებს საკუთარი ნიჭის გამოვლენის საშუალებას აძლევს. ნახევარფინალი უკვე ინტერნეტში გადაიცემა პირდაპირ ეთერით. მანდ მაყურებელი გადაწყვეტს თვითონ მწვრთნელის თვითონ მონაწილეს, რომელიც გადავა ფინალში და ფინალში გამარჯვებულსაც ასევე მაყურებელი გადაწყვეტს პირდაპირ ეთერში გავა ესეც ინტერნეტში. გამარჯვებული მიიღებს ჩვენი ჯგუფისგან სოლო კონცერტს საჩუქრად. კონკურსში კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტის 4 სტუდენტი, ნათია ქართველიშვილი, გოდერძი აბულაშვილი, ნანა ტეიცი და ნიკა პატარავა მონაწილეობდნენ. მათგან მეორე ტურში მხოლოდ ნანა ტეიცისა და ნიკა პატარავას ჯგუფი გადავიდა.